მათ ნიღწ ხედა, ვიწყებ ხატვას და გამოდის. ჩემი ალბათ რაღაცა ჩანაფიქრი გამოდის, ხედავ უკვე შიგნით ეს. ისტორიას ხედავ, ხალხს ხედავ და ვაგრძელებასა ნელ-ნელა და მივახციე მიზანი. ან საიდან მოდის ეს ისტორიები არ იცი ხო თუ ან თავისი ჩემი ცხოვრებიდან ეს ისტორია ეს ყველა ხატვარი როცა ხატავს შეიძლება თქვა რომ ყველა ნამუშევარი ხატვარს გავს ხასიათი გავს და თქო რომელი გავს თქვენ რა ხასიათი ისე ზუსტად არა მაგრამ თუ ნახატი ძლიერია ეს ლაპარაკობს იმაზე რომ მე ვარ ძლიერი ჩემი ხასიათი არის იქ შიგნით არის სიძლიე და მაყურებელი ხედავს ეს შტაბეჭდილებას იღებს და ყო ჩემი შტაბეჭდილება გამოდის ნახატზე. დაუჭრელი ისტორიები იმიტომ რომ თავარი კოლექცია არის დაფებზე შექმნილი ხის დაფებზე და ხის დაფებზე ხომ ჭრიან რაღაცას და აქ უკვე ნახატულია და დაუჭრელია. ის დაფები ატო ვაჩი. რატომ არ შეიძლება? რაცი დიდხანს ვუყურებდი და ვფიქრობდი, მომწონდა ფორმა და უკვე როცა ედულობდი, უკვე შიგნით ხელ ქალის ფიგურას ვხედავდი, კაცის ფიგურას და მე ასე გოსახილოსნოში როცა ვფიქრობდი და იბადებოდა ნელ-ნელა ეს ნახატები. და ზეთში შესრულებდი. ხე და ზეგიდან ზეთი. ეს ნამუშევარი ძალიან დიდ ხანს ხატავ, ალბათ 4-5 თვე არ მახსოვს. ეს არის უკვე თავსაგურა. მიშილოვკა. თავსაგურა. აი. ჟენესი ხო? ეს პირველი ნამუშევარი ალბათ ამ კოლექციის. მართლა? ხო, ეს პირველი. და როდის დაიწყე? თებერვალში, ზუსტად არ მახსოვს. მაგრამ მეგონი თებერვალში. ჯერ ეს იყო დახატული ზები და მე როგორ დაფაზე უკვე გავაგრძელე და ეს პორტრეტი გამოვიდა. თითოეულ ნახატში დევს რაღაცა ისტორია და მან ესე დაარქვა, რომ ეს არის დაუჭრელი ისტორია. ჯერ არავის არავინ არ შეხებია და არ შეუმოკლებია, ან არ გაუგრძელებია და ეს არის დაუჭრელი. ანუ ის არის რაც არის. აი ესეთი მე ყველანაირი ისტორია შეგიძლია შენ ან შეამოკლო ან გაადიდო ან რაღაცა რაღაცა თავარი მაიცადო მაგრამ რაღაცა გამოტო და აი ესეთი ისა სიმბოლიკა აქვს ჩადებული სათაურში ეს ძიების პროცესია და ერთადერთი რასაც ის არ ეძებს და არ ეს არის მისი ფერწერა ეს თვითონ ფერწერია პროფესიით უბრალოდ ეხა ამ თუთას გამოიყენა სხვადასხვა მასალა ფერწერის შესასრულებლად ამას მე მომწონდა. აი, ცოტა.